24-ის რესტორან შუაგულში კომპანია კრისტინას ღონისძიება გამართა, რომელსაც წამყვანი კლინიკებიდან ქართველი კოსმეტოლოგები ესწრებოდნენ. 1982 წლიდან დაწყებული კომპანია კრისტინა დაკავებულია პროფესიონალური კოსმეტიკის შექმნით კანის გასაჯანსაღებლად და გასაახალგაზრდავებლად. პროფესიონალური კოსმეტიკა კრისტინა კომპლექსურად ივსება სახლში მოვლის საშუალებებით, რაც ხელს უწყობს უფრო სწრაფ და უსაფრთხო შედეგის მიღწევას, აკნეს მკურნალობას, კანის გაახალგაზრდავებას, დაბერების საწინააღმდეგო და ჰიპერპიგმენტების გაღიავებას. Компания Кристина არის ისრაელის პროფესიონალური კოსმეტიკა, რომელიც 1982 წლიდან არსებობს სოფიო ბაზარზე და ის წარმოდგენილი არის 60 ქვეყანაში. საქართველოში 16 წელია რაც არსებობს. კომპანიის მიზანი არის მუდმივად კოსმეტოლოგების კვალიფიკაციის ამაღლება და ახალი სტანდარტების დაწესება სოფიო სტანდარტების შესაბამისად. ჩვენ ხშირად ვატარებთ მსგავსი ტიპის კონფერენციებს, უბრალოდ ეს არის განსხვავებული იმ კუთხით, რომ აქ გათვალისწინებული არის მომხმარებლებზე გათასმაგებული ზრუნვა თავიანთი მოთხოვნების და სურვილების დასაკმაყოფილებლად. ეს ბრენდი ზრუნავს იმაზე, რომ ქართული სილამაზე რაც შეიძლება გაახანგრძლივოს. ძალიან მოხარული ვარ, რომ ზიან საქართველოში ასეთ კარგ ღონისძიებაზე ვიმყოფები. დღეს 200-ზე მეტი კოსმეტოლოგი შევიკრიბეთ. მადლობლები ვართ საქართველოში ჩვენი დისტრიბუტორების, რომლებმაც ასეთი ღირსშესანიშნავი ღონისძიება მოაწყვეს. ბევრმა პროფესიონალმა შეძლო მეტი ცოდნა მიიღოთ კრისტინას პროდუქციის შესახებ. ჩემთვის როგორც პროფესიონალისთვის, რომელიც სილამაზის სფეროში მუშაობს, მნიშვნელოვანია კრისტინას ღირებულება. ძალიან მიხარია, რომ საქართველოში კოსმეტოლოგები აქტიურად იყენებენ ამ ბრენდს და დღეს მათ კრისტინას შესახება სიახლე გაიგეს, რაც რა თქმა უნდა მის გაყიდვებს გაზრდის. ძალიან მიხარია, რომ დღეს ამ შესანიშნავ ღონისძიებაზე ვიმყოფები და შევხვდი არაჩვეულებრივ კოსმეტოლოგებს, რადგან ნამდვილად დაინტერესებულები არიან. მათი ინტერესი დასაფასებელია. კომპანია ქმნის და აწარმოებს ინოვაციურ პროდუქციას, რომელიც განკუთვნილია კოსმეტოლოგებისთვის და მათი პაციენტებისთვის. კომპანიის მიზანია მუდმივად ახალი პრეპარატების შექმნა. იღებს გაცნობიერებულ გადაწყვეტილებას არ მიაყენოს ზიანი რთული კანის ესთეტიკურ პრობლემებს. დღეს ჩვენ ზეიმი გვაქვს, იმიტომ რომ კომპანიამ გაგვიკეთა დიდი საჩუქარი, მოგვიწვია საერთაშორისო ტრენერები და გვაქვს დიდი განხილვა პროფესიონალური კოსმეტიკა კრისტინაზე. აქცენტი არის გაკეთებული სახლის მოვლაზე. კომპანიამ გააკეთა ის, რომ კოსმეტოლოგებმა დაისვენონ დღეს და ეს ერთი დღე შესანიშნავი გაატარონ ერთად ურთიერთაზრის გაზიარებაში და კრისტინასთან ერთად. არსებობს პირველი სახის მოვლის პროცედურები, მეორე ინექციური კოსმეტოლოგია და მესამე უკვე პლასტიკური ოპერაცია. ალბათ ყველაზე მთავარია რუტინა, რომელიც ითვალისწინებს როგორც ყოველდღიურ სახის მოვლას, ასევე რეაბილიტაციას ჩარევების შემდეგ. ამიტომ ეს დიდი ხაზი, რომელიც არის წარმოდგენილი კომპანია კრისტინა, არის აბსოლუტურად მიღებული, შედის ყველა სპექტრი და ჩემს აზრით მე შემიძლია თავისუფლად თქვა ყველას, როგორც ქალბატონებს, ასე მამაკაცებს, ყველა შევთავაზო და მიმართეთ აუცილებლად კრისტინას.